იცი, ბოლო დროს სულ ერთ რამეზე ვფიქრობ. რა მოხდება, თუ ის, რასაც ჩვენ დღეს, ასეთი დიდი სიამაყით ვეძახით პროგრესს? ანუ რას გულისხმობ პროგრესში ეკონომიკურს? კი, ეკონომიკურს, ტექნოლოგიურს, ყოველი ახალი ტელეფონი, ყოველი მორიგი არჩევნები, რა მოხდება, თუ ეს ყველაფერი რეალურად საერთოდ არ არის წინ გადადგმული ნაბიჯი? ანუ უკან მივდივართ. უფრო უარესი. რა მოხდება, თუ ეს უბრალოდ ჩვენივე კოლაფსის და დაშლის დაჩქარებაა? წარმოიდგინე, ერთ დიდ ესკალატორზე ვდგავართ და გვგონია, რომ ავტომატურად ზევით მივდივართ, ხო იცი? კი, და სინამდვილეში ეგ ესკალატორი სულ სხვაგან მიდის. ზუსტად. ხო და დღეს გვაქვს მასალა, რომელიც ამ ესკალატორს პირდაპირ დენიდან თიშავს. მოკლედ მივესალმები ჩვენს მსმენელს, დღეს ჩვენი სიღრმისეული განხილვის მისიაა გავერკვეთ თეოფილე მალაქიას ერთ ძალიან საინტერესო ვიდეო ლექციაში. კი, და ეგ ლექცია ნამდვილად არ არის, ასე ვთქვათ, კომფორტული მოსასმენი. ნამდვილად არა. ავტორი სვამს ისეთ კითხვებს, რასაც შენ ან ნებისმიერი ჩვენგანი ყოველდღიურ რუტინაში იშვიათად თუ დაუსვამს საკუთარ თავს. მისი პერსპექტივით ის, რასაც ჩვენ ხშირად რელიგიას ვეძახით. ოფიციალურ რელიგიას, ხო? კი. რეალურად ეგ გაბატონებული კლასის იარაღად არის ქცეული. და ის წარმოდგენა, რომ რაღაც ნივთების დაგროვებით. მაგალითად, ახალი მანქანის კიდვით. ხო, ან თუნდაც პოლიტიკური პარტიების შეცვლით რამე არსებით ბედნიერებას მივახცევთ, ავტორის თქმით არის სრული ილუზია. ანუ ფაქტობრივად გვეუბნება, რომ მატერიალისტურ მატრიცაში ვართ გაჭედილები. ზუსტად მაქეთ მიდის. ეგ მატრიცა სპეციალურად არის შექმნილი იმისთვის, რომ სულ კონფლიქტში ვიყოთ. აქვე, სანამ უშუალოდ მატერიალიზმზე და იდეალიზმზე გადავალთ, მინდა ჩვენს მსმენელს ერთი მნიშვნელოვანი რამ უთხრა. ამ წყაროში არის ბევრი მწვავე პოლიტიკური შეფასება. კი, საკმაოდ. ხო და აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენ არც ერთ პოლიტიკურ მხარეს არ ვიჭერთ. მემარცხენე მემარჯვენე ჩვენთვის სულ ერთია. ჩვენი მიზანია უბრალოდ გავაანალიზოთ ის არგუმენტები, რასაც ავტორი გვთავაზობს. აბსოლუტურად გეთანხმები. ჩვენი ამოცანაა ეს ყველაფერი შორიდან ობიექტურად დავინახოთ. ხო. და იცი, საიდან იწყებს ავტორი ამ პრობლემის ახსნას? პირდაპირ მე-19 საუკუნის რუსეთში რომანოვების დინასტიის ეპოხაში გადავყავართ. საინტერესო არჩევანია ისტორიული პარალელისთვის. კი. და თავიდან ვიფიქრევ, რატომ მაინც და მაინც იქმეთქი, ანუ რა შუაშია მე-19 საუკუნის რუსეთის იმპერია ჩემს დღევანდელ მუდმივ სტრესთან. სინამდვილეში ძალიან პირდაპირი კავშირია. ავტორი რომანოვების ეპოხას იღებს როგორც იდეალურ, ანუ კლასიკურ მაგალითს იმისა, თუ როგორ კვდება ნამდვილი რელიგია. ანუ როცა ის უბრალოდ სახელმწიფო აპარატის ნაწილი ხდება. ზუსტად, იმდროინდელი ოფიციალური ეკლესია ავტორის დაკვირვებით ფაქტობრივად დაცლილია ცოცხალი შინაარსისგან. უბრალოდ ფორმაა დარჩენილი. ურება დაიცვას გაბატონებული ელიტა და გაამართლოს ხალხის ჩაგვრა. ეს აღარ არის რწმენა, ეს სუფთა მატერიალიზმია. უბრალოდ რელიგიური სამოსი აქვს მოსხმული. ხო, ეგა. და ის სწორედ ამ კრიზისის ფონზე ჩნდება ვლადიმერ სოლოვიოვი. ეგ სოლოვიოვის მომენტი არის უძლიერესი. ის ხომ ცნობილი ფილოსოფოსი და მისტიკოსი იყო? კი ბატონო. და ის ხედავს ამ კატასტროფას ეკლესიაში. ხედავს, რომ რელიგია კვდება და გადაწყვეტს, რომ უნდა გადაარჩინოს. ანუ ის ხედავს, რომ ეს ყველაფერი მდიდრების კლუბად იქცა და წყაროში ჩანს, რომ ის ცდილობს ამ სისტემაში გერმანული ტიპის ფილოსოფიური იდეალიზმი შემოიტანოს. კი. ეგრეა. მაგრამ იცი რას მაგონებს ეგ? წარმოიდგინე გაქვს შენობა. საძირკველი მთლიანად დამპალია, ხო? და ინგრევა უკვე. ინგრევა. შიგნით ხალხი იგუდება. და იმის ნაცვლად, რომ ეს შენობა დაშალო და ნორმალური საძირკველიდან თავიდან ააშენო, მოდის სოლოვიოვი და ამბობს, მოდით კედლებზე ძალიან ძვირფასი, ულამაზესი ფილოსოფიური შპალერი გავაკრათ. ძალიან ზუსტი ანალოგიაა. და ეგ შპალერი არის სწორედ ქრისტეს როგორც ღმერთის ჩანაცვლება აბსტრაქტული ფილოსოფიური იდეალიზმით. ანუ რეალური ქრისტე კი აღარ არის რაღაც აბსტრაქცია. კი. და მალაქია ძალიან მკაცრად აფასებს სოლოვიოვის ამ ნაბიჯს. მისი არგუმენტით, ამან რელიგია გადააქცია ინტელექტუალურ მაღალფარდოვან იდეად. რიგითი ადამიანისთვის ეგ ხომ სრულიად გაუგებარია. რა თქმა უნდა. მშიერ ადამიანს შპალერი რად უნდა? ზუსტად.
როცა შენობა ინგრევა, ხალხი მშიერია, ჩაგრულია, მათ ეგ შპალერი ვერ გადაარჩენს. ამიტომ სოლოვიოვის მცდელობამ ეკლესია კი არ იხსნა, კრახით დასრულდა. კი, კატასტროფული შედეგი გამოიღო. მოიცა, ანუ ავტორი ამბობს, რომ სწორედ ამ გაყალბებამ და ფილოსოფიურმა აბსტრაქციამ შეუწყო ხელი რუსეთში კომუნიზმის შემოსვლას. აი ეგ კავშირი როგორ მუშაობს. მექანიზმი ძალიან პრაგმატულია სხვადასხვის. ანუ მასები ხო უყურებენ ამ ყველაფერს. კი, უბრალო ხალხი უყურებს ოფიციალურ ეკლესიას, რომელიც ფუფუნებაშია და მეფეს ემსახურება. და მეორე მხრივ ხედავენ ფილოსოფოსებს, რომლებიც გაუგებარ რაღაცეებზე საუბრობენ. ხვდებიან, რომ სიყალბეა, ხო? აბარა. და როდესაც ჩნდება ალტერნატივა მარქსიზმი და კომუნიზმი. რომელიც ავტორის თქმით, ასევე სუფთა მატერიალიზმია. კი, მატერიალიზმია, ოღონდ გთავაზობს კონკრეტულ რაღაცეებს. პურს, მიწას, თანასწორობას. ხალხმაც ბუნებრივია ზურგი აქცია იმ ყალბი იდეალიზმს და აირჩია მატერიალიზმი. აი ეგ დასკვნა არის უმნიშვნელოვანესი წყაროში. ანუ არასწორი გაყალბებული რელიგია გარდაულად ბადებს ათეიზმს. ზუსტად. როცა რელიგიას ძალა აღარ აქვს, სიცარიელეს ყოველთვის ავსებს მატერიალისტური იდეოლოგია. საოცარი ლოგიკა, მაგრამ წყაროში არის კიდევ ერთი მომენტი, რომელიც პირადად ფილოსოფოსებს ეხება. აი, პავლე მოციქულის ეპიზოდი ათენში. ეგ ძალიან საინტერესო ნაწილია. ხო, ანუ პავლე ჩადის ათენში. ინტელექტუალურ ცენტრში. ფილოსოფოსები უსმენენ დიდი ინტერესით, როცა რაღაც ზოგად კონცეფციებზე საუბრობს, მაგრამ როგორც კი ახსენებს ქრისტეს, ჯვარცმას და აღდგომას. ეგრევე იცინიან და იშლებიან. კი, რატომ? რატომ უჭირს ფილოსოფოსის გონებას ნამდვილი ქრისტიანობის მიღება? მალაქია მაგას უწოდებს სულიერ სიამაყეს. სულიერ სიამაყეს. კი, და ეგ ძალიან ღრმა ფსიქოლოგიური მომენტია. ფილოსოფოსისთვის ხომ მთავარი ინსტრუმენტი მისი გონებაა, მისი კერპია ფაქტობრივად. ჰაგონიათ, რომ ყველაფერი იციან. კი, ჯერა რომ თავისი ინტელექტით შეუძლია მთელი სამყაროს ახსნა. და როცა მოდის პავლე მოციქული და ეუბნება, რომ არსებობს ჭეშმარიტება, რომელიც შენს ლოგიკურ ჩარჩოებში უბრალოდ არ ჯდება, რომელიც მოითხოვს, რომ აღიარო შენი გონების შეზღუდულობა. ეგ ფილოსოფოსისთვის კატასტროფაა. ქრისტეს მიღება მისთვის ნიშნავს იმის აღიარებას, რომ მე არ ვარ ღმერთი, ჩემი გონება არ არის ყოვლის შემძლე. ანუ ურჩევნიათ დარჩნენ თავიანთ აბსტრაქციებში, ვიდრე ეგო უარყონ. ზუსტად ეგრეა. გამოდის, რომ იდეალიზმმა ორმაგად მარცხი განიცადა. მასებმა ვერ გაიგეს და ფილოსოფოსები ეგოში ჩაიკეტნენ. მაგრამ თუ ლოგიკას მივყვებით, იდეალიზმი მაინც ხომ უფრო მაღლა დგას ვიდრე უბრალო მატერიალისტური, აი ეგრეთ წოდებული ვირთხების რბოლა. იდეაში კი. ავტორი ასხვავებს იდეალისტებს მასისგან, მაგრამ არც მაგათ აიდეალებს სხვათა შორის. ხო, ლექციაში ისე ირონიულად აღწერს ცნობილი ფილოსოფოსების ცხოვრებას. აი დიოგენე გავიხსენოთ. კაცი ფაქტობრივად კასრში ცხოვრობდა, ხო იცი? კი, და მისი მთელი ქონება ერთი თასი იყო. ხო, და მერე ბავშვი რო დაინახა წყალს ხელით სვამდა, ის თასიც გადააგდო. ან სოკრატე. სოკრატე, რომელიც შედიოდა ბაზარში და ამბობდა: რა ბედნიერებაა, რამდენი რამ არსებობს, რაც საერთოდ არ მჭირდება. ანუ სრულად გაწყვიტეს კავშირი მატერიასთან. მაგრამ მეორე მხარეს ყავს შოპენჰაუერი. ავტორი მაგასაც ახსენებს. ოჰო, შოპენჰაუერის სხვა შემთხვევაა. აბარა, ის ხო არ ცხოვრობდა კასრში. მდიდარმა მამამ უზარმაზარი ქონება დაუტოვა. იბანებოდა ფუფუნაში, საუკეთესო რესტორნებში დადიოდა. მაგრამ შინაგანად აბსოლუტური მიზანთროპი იყო. კი? წერდა უმძიმეს პესიმისტურ ტრაქტატებს, ამბობდა, რაც უფრო მეტად ვიცნობ ადამიანებს, მით უფრო მიყვარდება ჩემი ძაღლიო. ჰაჰა, კი, ეგ ცნობილი ფრაზაა. ანუ, გინდ კასრში იჯექი და გინდ მილიონები გქონეს, იდეალიზმი რაღაცნაირად ძალიან იზოლირებულ მდგომარეობაში გაგდებს. და აქ მიჩნდება ერთი კითხვა. ჩვენ ხომ ვერ მოვთხოვთ საზოგადოებას, რომ ყველა კასრში გადასახლდეს? არა, რა თქმა უნდა, ეგ წარმოუდგენელია. ხო და ჩვეულებრივი ადამიანისთვის ეს აბსტრაქცია მიუწვდომელია. და არც უნდა მოვთხოვოთ, მალაქიას ერთ-ერთი მთავარი სათქმელიც ეგ არის. იდეალიზმი ვარასოდეს გახდება მასობრივი. ის ითხოვს უზარმაზარ ინტელექტუალურ რესურსს, ასკეტიზმს, და როცა შენ ცდილობ, რომ ეს რთული ფილოსოფია მასებს თავს მოახვიო, იღებს საპირისპირო შედეგს. აი ზუსტად აქ შემოდის ის გენიალური მაგალითი წყაროდან, ვეფხისტყაოსანზე. კი, ეგ მართლა ძალიან ზუსტი და ყველასთვის ნაცნობი მაგალითია.
ხო იცი, ყველამ ვიცით, რომ გენიალური ნაწარმოებია, იდეალებიც სავსე. მაგრამ რა ხდება სკოლაში? ბავშვებს აზეპირებნებენ. ძალადატანებით, ფრაგმენტულად. აიძულებენ დაწერონ თემები იმაზე, რაც საერთოდ არ ესმით ჯერ. და შედეგი რა არის? შედეგი ის არის, რომ სკოლის დამთავრების მერე უმრავლესობას ალერგია აქვს ამ წიგნზე. აღარავინ კითხულობს. იმიტომ რომ ეს ელიტარული იდეალიზმი ძალადობრივად მოახვიეს თავს. ზუსტად ეგრეა რელიგიაზეც. როგორც დაძალებული ვეფხისტყაოსანი გძულდება, მასებს ისე ზძულდებათ მათთვის გაუგებარი ფილოსოფიური იდეალიზმი. და რა კი ეგ არ გამოვიდა? რა დარჩა? დარჩა მატერიალიზმი. პოლიტიკურმა და სოციალურმა სისტემებმა აირჩიეს ის ენა, რომელიც ყველას მარტივად ესმის. ავტორი ამტკიცებს, რომ მთელი ჩვენი თანამედროვეობა, რასაც პროგრესს ვეძახით, თავიდან ბოლომდე შთანთქა მატერიალიზმმა. და ამ მატერიალიზმომ უბრალოდ ახალი ფორმები მიიღო. ძალიან საინტერესოა, როგორ აანალიზებს ავტორი თანამედროვე პოლიტიკას. კი, ეგ საკმაოდ პროვოკაციული ნაწილია. აუცილებლად უნდა გავიმეორო, რომ ჩვენ აქ უბრალოდ ავტორის ხედვას გადმოვცემთ. ის გვეუბნება, რომ ისტორიულად გქონდა მონარქიები. ანუ ერთი ბიოლოგიური გვარი აკონტროლებდა ყველაფერს. მერე მოხდა რევოლუციები და მოვიტანეთ ეწოდებული დემოკრატია. მაგრამ შეიცვალა რამე არსებითად. მალაქიას აზრით, არა. ამერიკის მაგალითი მოჰყავს. ბიოლოგიური დინასტიები ჩაანაცვლა პოლიტიკურმა პარტიებმა. რესპუბლიკელები და დემოკრატები. ხო, 200 წელია ქმნიან სტაბილურობის და არჩევანის ილუზიას. ხან ერთი მოდის, ხან მეორე. კი, და ეგ მექანიზმი ძალიან მარტივია. მალაქია სვამს კითხვას. რა იცვლება იმ რიგითი ადამიანისთვის, რომელიც საათში $7 მუშაობს? არაფერი. მაშინ, როცა პოლიტიკური ელიტა საათში ასეულობით $-ს აკეთებს. ზუსტად. ავტორის ხედვით, თანამედროვე კაპიტალიზმი სხვა არაფერია თუ არა ადამიანის ჩაგვრის უბრალოდ უფრო ლამაზად შეფუთული ფორმა. ადრე თუ მათრახით გამუშავებდნენ, ახლა ბანკის ვალებით გამუშავებენ. აი, აქ მივადეკით ყველაზე ნაცნობ თემას, მომხმარებლობის, ანუ კონსუმერიზმის ფსიქოლოგიას. ეგ ჩვენი ყოველდღიურობაა. აბარა, ავტორი პირდაპირ საუბრობს ადამიანებზე, ვისი ცხოვრების მიზანიც გახდა, აი, ახალი პრადოს ან ბენტლის ყიდვა. ან თუნდაც ახალი iPhone-ის. კი, ახსენებს Facebook-ს, რომელიც უბრალოდ ვიღაცის ფულის საშოვნელად არის შექმნილი და ფაქტობრივად გამოატვინა ხალხი. მიგვაჯაჭვა ეკრანებს. ახსენებს fast foods, McDonald's და შენ ჩვენო მსმენელო დაფიქრდი შენს ცხოვრებაზე. რამდენჯერ გითქვამს. აი ამ მახალ ტელეფონს ვიყიდი, ან ამ მანქანას გამოვიყვან და მერე დავისვენებ, მერე ვიქნები ბედნიერი. კი, ყველას უთქვამს. მაგრამ რა ხდება მერე? მერე იწყება ახალი ციკლი. და იცი რატომ? ავტორის ლოგიკით მატერია ყველაფთვის შობს კონფლიქტს. ეს ფიზიკული თვისებაა. მატერია არის სასრული. ანუ თუ მე მაგ, შენ აღარ გაქვს. ეგრეა და თუ ორივეს გვინდა ერთი რამ, ჩნდება კონკურენცია. ლექსიაში პირდაპირ წერია. მილიონი რომ იშოვო, მერე მილიარდი მოგინდება. ადამიანი მაგით ვერ ძღება. ვერა, ამიტომ ის, რასაც ჩვენ ეკონომიკურ პროგრესს ვეძახით, ავტორის თვალში არის უბრალოდ დარვინისტული ინსტინქტის გაფორმება. ძლიერი ჭამს სუსტს. კი, ეგ არის დაუსრულებელი ვირცხების რბოლა, რომელიც უბრალოდ ენერგიას გვაცლის. კარგი, მოდი ახლა ეს სურათი შევკრათ. თუ იდეალიზმი არის აბსტრაქცია და კასრში ჯდომას გთხოვს, რაც არ მუშაობს მასაბისთვის. და მეორე მხარეს გვაქვს ეს მატერიალიზმი, რაც არის დამღლელი ვირთხების რბოლა. მაშინ რა არის გამოსავალი? რას გვთავაზობს მალაქია? ერთადერთი გამოსავალი ავტორის თქმით არის ნამდვილი ქრისტიანობა. ოღონდ აქ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. აი მაგაშია საქმე. ეს არ არის ის, რასაც დღეს ხშირად ვხედავთ, ხომ? არა. ეგ არ არის უბრალოდ მორალისტური ჰუმანიზმი, როგორიცა მოდით ვიყოთ კარგები. და არც ფილოსოფიაა. ავტორი ენათმეცნიერულ დონეზე ხსნის ამას. რა არის ფილოსოფია? ბერძნულად ფილოსოფია ნიშნავს სიბრძნის სიყვარულს. ანუ შენ ეძებ სიბრძნეს. ეძებ, მაგრამ ის შენში არ არის. შენ მაძიებელი ხარ. და ქრისტიანობა რა არის ამ კონტექსტში? ქრისტიანობა არ ეძებს სიბრძნეს. თავად ქრისტე არის სოფია, ანუ თავად სიბრძნე. ის უკვე მოცემულია. და ამას ემატება მეორე უმნიშვნელოვანესი რამ, კარიტასი. კარიტასი, ანუ სიყვარული, ხომ? აბსოლუტური, მსხვერპლგაღებული სიყვარული. და ამ ორი სინთეზი არის ღმერთი. მესმის, ეგ თეორიულად ძალიან ლამაზად ჟღერს.
მაგრამ ბევრი იტყვის. კი ბატონო, ქრისტე საუბრობდა სიყვარულზე. განა ის უბრალოდ დიდი მორალისტი არ იყო, განა ეგ ჰუმანიზმი არ კმარა. აი, მანდ არის მთავარი შეცდომა ავტორის მტკიცებით. თუ ქრისტეს მივიჩნევთ მხოლოდ მორალისტად, მისი მოძღვრება მარცხისთვისაა განწირული. რატომ არ მუშაობს უბრალოდ მორალი? იმიტომ, რომ ადამიანის ბუნება, რასაც ის ძველ კაცს უწოდებს, იმდენად ეგოისტურია და მატერიაზე მიჯაჭვული, რომ შეუძლებელია ადამიანური ძალებით ამ მორალის დაცვა. მღვდლებიც კი ვერ იცავენ ბოლომდე, ხო? ავტორი მაგასაც ამბობს. კი, თამამად აღნიშნავს მაგას. მორალი უძლურია მატერიალიზმის წინაშე. ამიტომ ქრისტე უნდა მივიღოთ როგორც ღმერთი, რომელმაც ეს ბუნება უნდა შეცვალოს შიგნიდან. აი, მანდ არის ერთი ძალიან ძლიერი მაგალითი მოყვანილი გეთსიმანიის ბაღის ეპიზოდიდან. ეგ მართლა საოცარი ეპიზოდია. ხო, ანუ ეგ პირდაპირ ანგრევს იმ აზრს, რომ ქრისტე უბრალოდ კარგი კაცი იყო, რომელიც სისტემამ დაჩაგრა. დიახ, ეგ ზუსტად აჩვენებს სოფიას და კარიტასის მოქმედებას. როცა ქრისტეს დასაჭერად მოდიან, მას შეეძლო ეთხოვა მამისთვის და იმავე წამს შეძს გამოჩნდებოდა 12 ლეგიონი ანგელოზი. ერთი რომაული ლეგიონი ხომ სადღაც 6000 მეომარია? კი, ანუ საუბარია 72,000 ანგელოზზე. მალაქია ამბობს, რომ ამ ძალას წამებში შეეძლო იქავრობის მიწასთან გასწორება. მაგრამ არ გამოიყენა ეგ ძალა. არ გამოიყენა. მატერიალისტური ლოგიკით ხომ უნდა გაენადგურებინა მტრები, მაგრამ სოფიამ და კარიტასმა სხვანაირად იმოქმედა. არსებობდა უფრო დიდი გეგმა, რომელიც მსხვერპლს მოითხოვდა. ანუ ლოგიკა ისაა, რომ თუ შენ არ შემოუშვებ შენში ამ სოფიას, შენი ბუნება ყოველთვის დანებდება მატერიალიზმს. ყოველთვის აირჩევს ძალადობას ან მორიგნიფts. ზუსტად. მართლა რადიკალურად ცვლის პერსპექტივას. მოდი ახლა შევაჯამოთ. დღევანდელმა განხილვამ ფაქტობრივად დაგვანახა, რომ ეს ჩვენი სტრესი, დაღლილობა, რომ დრო არ გყოფნის სულ. კი, და ეგ შეგრძნება, რომ რაღაც ახალი უნდა იყიდო, რომ სრულფასოვანი იყო ეს შენი სისუსტე კი არ არის, ეს მატერიალისტური სამყაროს დიზაინია. სისტემაა ეგრე აგებული. გვპირდება ბედნიერებას ყოველი ხელფასის აღებისას, მაგრამ რეალურად გვაშორებს ნამდვილ სიბრძნეს. კი, და ჩვენ კიდევ ვცდილობთ დანგრეულ საძირკველზე ლამაზი შპალერი გავაკრათ. ხო, და სანამ დავემშვიდობებით მსმენელს, მინდა ერთი ძალიან პროვოკაციული ფიქრი დავტოვო. აბა გისმენთ. ავტორმა თხრობისას ახსენა სიტყვა ენტროპია. ფიზიკიდან, ხო? კი, თერმოდინამიკის მეორე კანონი, რომლის მიხედვითაც ნებისმიერ დახურულ სისტემაში ყველაფერი გარდაულად მიდის დაშლისკენ და ქაოსისკენ. არაფერია მარადიული, ვარსკვლავები ქრებიან, მანქანები ჟანგდება. ცივილიზაციები კვდებიან. ხო და, ახლა დაფიქრდი. რა მოხდება თუ ჩვენი წარმოდგენა ტექნოლოგიურ და ეკონომიკურ პროგრესზე რეალურად სხვა არაფერია, თუ არა ამ ენტროპიის დაჩქარება. ვაუ! ani ჩვენი რბოლა ქაოსს აჩქარებს. იქნებ ეგრეცა. გაიხსენე ეგ აზრი შენდის შემდეგი შესყიდვისას. რას აშენებ შენ მორიგ მატერიალურ ილუზიას, რომელიც აუცილებლად დაიშლებო თუ ეძებ ნამდვილ მარადიულ სოფიას? ეს ნამდვილად ისეთი ფიქრია, რომელიც გაჩერებს და გაიძულებს ყველაფერს სხვა თვალით შეხედო. უღრმესი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად ჩაყვენთე ამ ურთულეს, მაგრამ საოცრად გამოსაფხიზლებელ მასალაში. დროებით.